ზეწოლა და დაშინება ოპოზიციური პარტიების წევრებზე გრძელდება. Ერთი ხელწერით მიმდინარე ძალადობამ უკვე კამპანიური ხასიათი მიიღო. Ამჯერად შანტაჟზე პარტია ლელოში საუბრობენ. ბადრი ჯაფარიძის თქმით, სუსმა პარტიის 10-მდე წევრს ლელოს დატოვება აიძულა. Მათ პრობლემების შექმნით დაემუქრნენ. Რატი წერავა მოისმინა ბადრი ჯაფარიძის განცხადება, რატი რასახის მუქარი ცდილობს სუსი ოპოზიციის წევრები არჩევნებს ჩამოაცილოს. Dacă partia Lelos, generalul Divani Ambobs, Rom Zecola, Shantaji, da, Dashineba, partiis Ceurebze, Ramdenime Regionshi, Ganhorcel, da, Badri Japaridzi, Smit, Kartulius Neba, Uars Arambobs, Brzolis, Pinzur, Metodebze, Brzola și Cesebis, Gareșeki, Chartuliari, Androgor, Cinegan Sakta, Samnistus, Carm Madgelebi, Aseve, Susistan Amstrol, Vida, Kartulius Nebis, Magal Cinus Nebi. Congratulat, Ki, Lelos și Amboben, Rom Dahlobi, Datam de Shem Tuas Konda, Adgili Akedan, Apolazem Zime, Uitare Baris. Samtche Jawahechi partiis 4 წევრს მოსთხოვეს რომ დაეტაობიათ პარტიის რიგები სხვა შემთხვევაში შეექმნებოდათ პრობლემები მაგალითად მაშის ჰქონდა ადგილი ასეთ შემთხვევაში და პარტიის წევრს უთხრეს რომ დაეტაობია პარტიის რიგები თორემ მის მეუღლეს არ დაოფინანსებდნენ ოპერაციის თანხას გარდა ამისა ამ ტიპის დაშინების და შანტაჟის შემთხვევები მოხდა ასპინძისა და დედოფლისწყაროს რეგიონებშიც არის ახალი ინოვაციური მეთოდები ქართული ოცნების მიერ შემოღებული, რომელიც მიზნად ისახავს, რომ განსაკუთრებით რეგიონებში, მე და ხაზი გავსვა, განსაკუთრებით რეგიონებში მოხდეს ადამიანების დაშინების გზით მათი ამორთვა პარტიული სიებიდან და ამით შეუქმნას საფრთხე წინასაარჩევნო კამპანიას. Ჩვენ გვაქვს ესეთ შემთხვევები ახალ ქალაქში, ვანში, დედოფლისწყაროში, ასპინძაში, ახალციხეში. Unda gătit რომ ახალ ციხეში 4 წევრი დაშინების გზით იქნა გამოყვანილი პარტიული სიიდან ეს არის განწირული აგონიაში მყოფ პოლიტიკური ძალის მიერ გამოყენებული უმსგავსო მეთოდები ეს ვერ შეცვლის იმ ვერდიქტს რომელიც ქართულმა ხალხმა გამოუტანა ქართულ ოცნებას 2 ოქტომბერს ქართული ოცნება ჩამოშორდება ხელისუფლებას. ზოგადწესების გარეშე გვაქვს დღეს ომი. Ამას უკვე გადააბიჯა ამ ხალხმა და უფრო ბევრ რაღაცებს აკეთებს, უფრო ბინძურულ თამაშებს თამაშობს და მინდა მოუწოდო მთელს მოსახლეობას და ამის შემოვიფარგლები და ვიტყვი კონკრეტულად, ჩემო ერო, ჩემო ქართველო ხალხო, მინდა რომ გამოფხიზეთ და ნახოთ, აი რა დღესია ხალხი, როგორი სიტუაცია გვაქვს დღეს ქუჩებში, როგორი დღის სიტუაცია გვაქვს დღეს რეგიონებში, რა ყველაფერს კადრულობენ. Მინდა რომ არ შეგეშინდეთ და აი ამ ყველაფერმა არ დაგაშინოთ. Პირიქით, მოტივაცია უნდა გქონდეს ჩვენ დღეს, მოტივაციით 2 ოქტომბერს უნდა დავასრულოთ ეს ყველაფერი. Მე ვფიქრობ, რომ თქვენი გადასაწყვეტია ჩვენ დღევანდელი მომავალი. Partia Lelo ar არის პირველი ოპოზიციური ძალა, სადაც დაშინების და შანტაჟის ამ მეთოდებზე საუბრობენ სხვა ოპოზიციურ პარტიებში წინა დღეებში ასევე საუბრობდნენ იმაზე, რომ მართველი პარტია ცდილობს მაქსიმალურად რომ დაშინონ პოლიტიკური ოპონენტები. მათი თქმით მიზანი არის ის რომ მოხდეს ამ მათი პარტიული სიის ანულირება, თუმცა ოპოზიციურ პარტიებში ამბობენ რომ მართველ პარტიას ეს არ გამოვა, ეს მხოლოდ ერთზე მეტყველებს რომ ქართულ ოცნებას ახლა 2 ოქტომბერს არჩევნებში წაგების ეშინია. Yeah.